დღეს ვისაუბრებ თემაზე, რომელიც ამ სეზონზე ალბათ ყველაზე აქტუალურია. ყოველ წელს ამ დროს საუბრობ სწორედ რუჯზე და მინდა გითხრათ, რომ არა მხოლოდ დღეს, არამედ ეწვი მაქვს, რომ მომდევნო ოთხშაბათობითაც აი ამ თემაზე ვილაპარაკებთ. რუჯი ყველას ძალიან გვიყვარს. ვცდილობთ, რომ ქალებმა, მამაკაცებმა, გოგონებმა, ბიჭებმა, ბავშვებმა და ხანდაზმულებმაც კი მივიღოთ, რათა ჩვენი სხეული გახდეს უფრო ჩამოქნილი, უფრო ჩამოთლილი. თითქოს გაქრეს ცელულიტი სინამდვილეში, ამ დროს ხდება კანის ელასტიურობის კარგვა და სხვა არასასიამოვნო პროცესები ჩვენს კანში და ცელულიტი ჩნდება, მაგრამ ესე შეუიარაღებელი თვალით რუჯზე ნაკლებად ჩანს ცელულიტი ხოლმე. ასევე სახის კანი რაღაცა უფრო ჯანსაღიერს იღებს, ნაკვთები თითქოს უფრო ლამაზია. ნუ მე ვგიჟდები რუჯზე ხომეთყობა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არ არის ტრენდი ძალიან გაშავების, ამიტომ შეესადეთ, რომ დაიცვათ მზომიერება, ყველაფერში კარგია და განსაკუთრებულად რუჯი, იმიტომ რომ ტრენდული არ არის და ვფიქრობ, რუჯი ასე თუ ისე თითქმის ყველას უხდება. მაგრამ მიუხედავად ამ ძალიან სასიამოვნო პროცედურისა, რასაც რუჯი ქვია და მზეზე ნებივრობა და ისეთი ლამაზი სიტყვა არის ინგლისურად sun kissed, მზე თითქოს კოცნისო, უნდა დავიცვათ უსაფრთხოების ძალიან, არც ისე ბევრი, უფრო სწორად მინდოდა მეთქვა ბევრი თქო, მაგრამ არც ისე ბევრი ნორმა, რადგან აუცილებელია მივიღოთ რუჯი წესების დაცვით, რათა ავირიდოთ თავიდან ძალიან მძიმე ბევრი დაავადება, მათ შორის ონკოლოგიური. სწორედ აი ეს ზედმეტი ამზეორი იწვევს ხოლმე ბევრ კანის დაავადებას. და არის წესები, მაგალითად ყველამ ვიცით, რაც მე ჯერ ჩემს თავში ბოლომდე ვერ ჩავიტანე და აი ხა ვაღიარებ, მე არ მიყვარს ესე საკუთარ თავზე ლაპარაკი, რომ ყველაფერს ვიცავ ისე როგორც საჭიროა და მე ვარ რაც ვარ თქო, არა, შუა დღეზე მე ვიღებ რუჯს, ჩემი ნამზეური ხშირად არის ხოლმე შუა დღის შედეგი, მაგრამ ძალიან გთხოვ ძვირფასო ტელემაყურებლებო, 11 საათის შემდგომ სადღაც 4-მდე 5 საათამდე ნუ მივიღებთ რუჯს, იმისათვის რომ ვიყოთ ჯანმრთელები. თუმცა ეს არ არის ყველაფერი, აუცილებლად უნდა დავიხუროთ ქუდი რუჯის მიღებისას, იმიტომ რომ მზე ხშირად თავს ძალიან გვიცხელებს, სუდად ხვდებით, შეიძლება ეგრეთ წოდებული მზის დარტყმას კი გამოიწვიოს, რასაც ძალიან ცუდი შედეგი აქვს, ძალიან ცუდად გრძნობ თავს და ეს ყველაფერი უნდა ავირიდოთ. ასევე მზის სათვალე აუცილებელია რუჯის მიღებისას, რადგან უკვე ვიცით, რომ კანი თვალის გარშემო არის ყველაზე სათუთი და ყველაზე რბილი, შესაბამისად ყველაზე სწრაფად ბერდება და ნაოჭრება, შრება. ჯერ ამას რომ თავი დავანებოთ, როდესაც თქვათ ვირუჯებით, ესე გვაქვს მუდმივად თვალები და სახე, ხო? ეს უკვე მიმიკურ ნაოჭს აჩენს. მე და მე მართა და ესენ დამეწო ქუთუთოები, რა საშინელი. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ქუთუთოების დაწვა სხვათა შორის მარიკა და მოუფრთხილდი, ყოველთვის დაიტანე საცხი და გაიკეთე სათვალე კიდე უფრო უკეთესია, რადგან არა მხოლოდ თვალის გარშემო კანს ვნებს დამწრობა, არამედ თვითონ თვალსაც. ძალიან ცუდია თვალისთვის, შეიძლება მხედველობის პრობლემებიც წარმოიქმნას. ასევე დამატენიანებელი საშუალებები უნდა დავიტანოთ მთელ სახეზე, ტანზე, თმაზეც კი. დამატენიანებელი კი არა, ბოდიში, მზისგან დამცავი საშუალებები და ამაზეც ბევრი მისაუბრია, თუმცა ვფიქრობ შემდეგ ოთხშაბათს უფრო ჩავშლი ამ თემას დამცავ საშუალებებთან, მაგრამ სანამ ერთი კვირა ვერ მოითმენთ, მათ მინდა გითხრათ, რომ თუ მაინც შეიძლება მანამდე შემდეგ ოთხშაბათამდე მზისგან დამცავ საშუალებას აუცილებლად დააკვირდით შეფუთვას. ყველა შეფუთვა სტანდარტულად აწერია UVB, მაგრამ შეფუთვაზე აუცილებლად უნდა ეწეროს UVA-ც. ახლა შეხედეთ, UVB იცავს ეპიდერმის, ანუ ჩვენი კანის ზედაფენას, ხოლო UVA ღრმად უკვე დერმის, ანუ მთლიანად ყველა შრე ჩვენი კანისა დაცული, აქედან გამომდინარე ჩვენი შინაგანი ორგანოებიც დაცული არიან მზისგან. ამაზე მე უფრო ვრცლად, როგორც დაგკვირდით, ვისაუბრებ. ახლა სხვა თემა მაქვს თქვენთვის მომზადებული, აქ მაქვს ჩემი საყვარელი ოქროსფერი სილამაზის ჩემოდანი. იმ შემთხვევაში თუ ვერ მოახერხეთ თავიდან აცილება ამ სხვადასხვა დამწრობებისა და მაინც დაგვეწვა ჩვენი კანი და მივიღეთ არასასიამოვნო შედეგი, გავწითლდით, ძალიან ცუდია, აღარ ვამბობ თქვათ აი რაღაცა თითქოს დაფოთლაზე, ასევე წარმოიშვება ხოლმე ამობურცული კანი, სავსე სიხით და ხო, ძალიან ცუდია ეს ყველაფერი და ამ შემთხვევაში ჩვენი კანი ითხოვს შველას, მიშველეო და ჩვენ დროზე უნდა უშველოთ. აი ხო, ნახეთ რა კაი ფოტო მაქვს პირდაპირ ზურგზე დამწვარ კანზე, გოგონას აწერია help, მიშველეო და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენს კანს დროზე მოუვაროთ და დროზე
ვუშველოთ. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სახლის პირობებში და მე ისეთ ინგრედიენტები მაქვს თქვენთვის მომზადებული, რომ აქედან დარწმუნებული ვარ, 2, 3 თუ ყველა არა, 2 და 3 მინიმუმ ყოველას გექნება სახლში. Маш ასე, თუ თქვენი კანი შეწითლდა, არასასიამოვნო შეგრძნება გაქვთ. Საკმაოდ ისეთი გაუხეშდა, ხო, გეწვიქთ კივად. Первый. Лаванда. Гахсовс рамдени вис лаванда ки ара алоэ давибенит. Рамдени висаобре ам ценарезе. Дгэсац мовитане, შეგიძლია თუ სახში გაქვთ алоэ მოაჭრათ ა ეს ერთი ნაწილი არ დაზიანდება ჩვენ გავარკვიეთ სანამ მოვაჭრდით რომ აბსოლუტურად ამითი სცენარე არ ზიანდება. Мас აქვს წვენი როგორც ვიცით ყველამ კარგად და ეს წვენი შეგიძლიათ კარგად შეიძლოთ რა თქმა უნდა აი დამწვარ ადგილებში და აქვს არაჩვეულებრივი დამამშვიდებელი антибактериული და გამაგრილებელი ეფექტი აი ამ სცენარეს. Მე ალოე ვერაზე ერთხელ მთელი გადაცემა გავაკეთე და ძალიან ბევრს ამიტომ აღარ ვისაუბრებ, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ალოე ვერ არის ერთ-ერთი უძველესი უებარი საშუალება და შეხოთეშორის ძალიან ბევრ მზის შემდგომ საცხში არის ექსტრაქტი ალოე ვერაზე. Და რატომ წამომწდა ლავანდა? ისიც გაქვს. შემდეგი ინგრედიენტი ისიც მაქვს არის ლავანდას ექსტრაქტზე დამზადებული ეთერზეთი, ანუ ლავანდას ეთერზეთი. აი ეს ლამაზი იასამნისფერი ყვავილი არის არაჩვეულებრივი ჩვენი კანისთვის. მას აქვს ესე იგი ანთების საწინააღმდეგო ანტიბაქტერიული გამაგრილებელი ეფექტი და ეთერზეთები აფთიაქებში ყველანაირი ეთერზეთი იყიდება და შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ლავანდას ეთერზეთი და ასე მიიპყუროთ ტანზე დამწვარ ადგილებში. Შემდეგი, რაც ნამდვილად ყველა სახლში ექნება, ეს არის йогурти, мацони, чуеулебриви, мацониан йогурти და მე აგერ სოფლის ნობათის უგემრიელესი йогурти მაქვს. თან და შეხოთეშორი წინა გადაცემაში نيكოლოზმა გამასინჯა რეკლამაზე, მე არ ვარ მაწონის მოყვარული, ხლა ვაღიარებ მაწონის. და ისე მომეწონა ეს йогурти, რომ ხლა რო წარმოვიდგენ, რომ ეს გემრიელი ტანზე უნდა დავიტანო, ცოტა მენანება, მაგრამ როდესაც ადამიანი თავს კარგად არ გძნობს, ბუნებრივია, რომ ჭამასმაზე აღარ ფიქრობს. მაწონი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული საშუალებაა საქართველოში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად უნდა იყოს ცივი და მინიმუმ 10 წუთის განმავლობაში უნდა დაიტანოთ და ის რაღაცა ფუფქვა ასე ვთქვათ და ის მხურვალება ამოაქვს კანიდან. მოკლედ მაწონი არის მოკლედ ყველა გამოცხადება მაინც. ეკა თითო ბუთი გადაგვიდა. ამ შემთხვევაში გამეორება ცოდნის ზედა. ერთი საშუალება, რომელიც გაგაკვირვებთ და დარწმუნებული ვარ, რომ ყველამ არიცით, ეს არის ძმარი. განსაკუთრებით კარგია ვაშლის ძმარი. სწორედ ძმარსაც შეუძლია რომ ამოიღოს აი ეს მხურვალება, ის ფუფქვის შეგრძნება, ასე ვთქვათ და რამდენიმენაირად შეგიძლიათ გამოიყენოთ. აეროზოლში, ესეთი ჭურჭელში, აეროზოლიან ჭურჭელში შეგიძლიათ მოათავსოთ და მიიპკუროთ. ახლა ყოველას გვაქვს, მე მგონია, ანტიბაქტერიული საშუალებების გადამკიდი ასეთი ჭურჭლების სახში. ასევე შეგიძლიათ ღრუბელი, რითაც ვიბანთ, ესე ჩაალბოთ და ესეთი ნაზი ოღონდ, არავითარ შემთხვევაში ესეთი ხეხუთ არა, ნაზი ესეთი საშუალებებით, მოძრაობებით. კი, მოძრაობებით უფრო სწორად გაიწმინდოთ სხეული და შეიძლება შხაპის დროსაც გადაივლოთ წყალში გაზავებული ვაშლის ძმარი, უებარი საშუალება არის. კიდევ ერთი, რაც ასევე გაგაკვირვებთ, ეს არის შავი, ვაკონკრეტებ, შავი ჩაი. მასში შედის ისეთი მჟავები და ამინომჟავები, რომლებიც ძალიან უხდება დამწვარ სხეულს. ხო ვერ წარმოგიდგენიათ, რომ ცხელი ჩაი კიდე დამწვარზეა? ცხელი არა. შეგიძლიათ 1 კილოში, რომელშიც იქნება თბილი წყალი, მოათავსოთ 3 აი ესეთი შეფუთვა ჩაისა და ამითი გადაივლოთ, აი როგორც გითხარით, ასევე შეგიძლიათ ღრუბელი დაასველოთ ან მიიპკუროთ ტანზე შხაპის მიღების დროს და ნამდვილად შავი ჩაი უნდა იყოს და არა ის საღებავი, რომელსაც ჩვენ. ხო, ნუ რა თქმა უნდა, შეფასე ჩაი გგონია. მადლობა ნიკოლოს, აუცილებლად დააკვირდით შეფუთვას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში აუცილებელი არის რომ ნამდვილი შავი ჩაი იყოს. კიდევ ერთი უებარი საშუალება, რომელიც ძალიან ბევრმა იცის ალბათ, ეს არის კარტოფილი. ჯერ კიდევ პატარობიდან მახსოვს, რომ ვინმე თუ დაიწებოდა, ვთქვათ, დუღარეწყლით ან გაზის ქურაზე, დედაჩემი აჭრიდა ამ კარტოფილს და როგვეგონა რომ რაღაც ახარი
ხარისხის დამწრობა იყო საღამოს, ან თქვა მეორე დილას უკვე შეფუთული ქონა ტილოთი აუცილებლად და დამწრობა იყო მოშუშებული. აი ესე შეგიძლიათ დაიჭრათ კარტოფილი, კარტოფილში არის C ვიტამინი, მას აქვს აღმდგენის საშუალება, ასევე დამატენიანებელი არის, ძალიან კარგი დამატენიანებელი საშუალება და კარტოფილი აუცილებლად უნდა ყოლოთ ამ შემთხვევაში. ეკო, ერთი შეკითხვა, ეს ყველაფერი არის ვერსიები, რამდენიმე ვარიანტი, ხო? რამდენიმე ვარიანტი, ვისაც რა გეკნებათ, უცებ ხელმისაწვდომი სახლის შეგიძლიათ გაიკეთოთ. Да კიდევ ერთი რაც ალბათ ბევრმა არ იცის, ეს არის აი კარტოფილიც კი მქონდა აქ და დამჭამ ჩემოთანში აი კარტოფილი. კიტრი. ოჰო. კიტრი აუცილებლად კარგად ჩაციებული კიტრი მაცივრიდან გამოღებული შეგიძლიათ დააბლენდეროთ და ეს ცივი დაწურული კიტრი წაისვათ, აი როგორც საცხალოსიოსიტოს. ძალიან კარგი გამაგრიებელი ეფექტი აქვს და მოაქვს მხურვალება და ასევე შეგიძლიათ აი თვალებზე ხო გინახავთ რომ უდევთ ხოლმე კიტრი თქვა სახლის მასაჟების დროს. თუ დაგეწვათ თვალები მაგალითად ხო ღმერთმა არქნას, აუცილებლად ამ შემთხვევაში უნდა დაიდოთ თვალებზე კიტრი და დასასრულს რა თქმა უნდა წყალი. ამ მთელ პროცესის განმავლობაში უნდა სვათ ბევრი წყალი, რაც შეიძლება ბევრი წყალი მიიღოთ, იმიტომ რომ თქვენი კანი გაჯერდეს, დატენიანდეს კარგად და წყალი არის ყველაზე პირველი, რაც უნდა აკეთოთ, რაც გინდათ სახეზე წაისვით ან ტანზე წაისვით. წყალი აუცილებლად უნდა დალიოთ. მოკლედ ასეთი იყო ჩემი რჩევები. ვფიქრობ, რომ ეკო ალოეს პლანტაციებს დათესავს მე მგონი. არ მაგდახშეს ალოეს ასტრაფოთ უნდა კი სასტრაფოთ მოვიყვანო და დავთესო დავგო რა ვიცი ყველაფერი იქნა. მოკლედ ასეთი იყო ჩემი დღევანდელი რჩევები და ჩემი ჩემოდანი გაჯერებული ფიქრობ სასარგებლო ინგრედიენტები, თან გემრიელი, თან სასარგებლო, თან გამოსადეგი.